Миллиардер Ивани Шули арчевлебамде саамит твит адреац хадебс ром политикаши шемтховит мовида да асеве шемтховит цава. Ивани Шули смир Штефан Фулестан шехудри шемдег агатебули скандалури ганцхадеба картул мо оппозициям укоши апаса. Политика тотализатори арарис амбубен эронул демократеби ахали мемарджонебек Ивани Шули смзгауса адамиянебс ара реализебулебс уцодобен. Рага мохвоулеба мохватават картули оцнебизган Ивани Шули сам ганцхадебас да рогор апасебен психоаналитикосеби миллиардерис ганцхобас русудан джикия мушаобс темазе. Ძალიან საინტერესო რესპონდენტი ყავდა დღეს დღის ამბებს, ეს იყო დავით ამირეჯიბი, ფსიქოლოგი, რომელმაც ძალიან საინტერესო პარალელები გააკეთა და შედარებები ბიძინა ივანიშვილის შემთხვევით გადაწყვეტილებებზე. მე ამ შეფასების შესახებ არ ვისაუბრებ, თამას ჩვენ სიუჟეტში ნახავთ. დღეს ჩვენი რესპონდენტები იყვნენ ახალი მემარჯვენეები, ეროვნულ დემოკრატები, ლეიბორისტული პარტია, რომელიც აცხადებს, რომ ივანიშვილი ცრუობს, როდესაც ამბობს, რომ პოლიტიკაში შემთხვევით მოვიდა ან შემთხვევით წასვლას აპირებს. Თავად ქართული ოცნების წევრები კი ამბობენ, რომ მაგალითად ვიქტორ დოლიძემ დღეს თქვა, რომ აბსოლუტურად საპირისპირო იმისა, რაც თქვა ბიძინა ივანიშვილმა, ის აცხადებს, რომ შემთხვევით ბიძინა ივანიშვილი არ მოსულა პოლიტიკაში და არც წავა. ნახეთ ჩვენი სიუჟეტი. ჩემი თავი შემთხვევით გონია მოსული პოლიტიკაში. შემთხვევით რომ მოვიდა, რას ამბობდა? იმდენად რთული გასარჩევი იყო, მისი ნათქვამი სიტყვების მნიშვნელობა ინტერნეტში საძიებელი გახდა. Мне каргат гавиркви. Тавац тква ром гаугебрат мхолод ки ар саубропс, гауркувели политикосиц арис. Таджикит вегац гаугебари, тква тавши политикосис. Гаугебари политикоси политикидан шемтховит мидис. Рогор шемтховит моведи, асети минда давче. Асети минда завиде. Мизези? Ეს ხოფულს ხარჯავს ამ, ეს და შედეგი არა აქვს, და ეს ბიზნესმენი არის, კომერციის თვალით უყურებს, აქედან რომ ვერ იღებს შედეგს, უკვე პრობლემა ჩდება. პოლიტიკა რომ ტოტალიზატორი არ არის, ივანიშვილს ეროვნულ დემოკრატები უხსნიან. კაცი რომელიც ამბობს, რომ შემთხვევით მოვედი პოლიტიკაში, მან ესე იგი არ იცის აქ რა ხდება და პერსპექტივაშიც არ ფიქრობს, რომ აქ საფუძვლიანად ვთქვათ დამკვიდრება. ამიტომ გართობა ეს არ არის ტოტალიზატორი ან რაღაც ესეთ სათამაშო საქმე, რომ შემოხვიდე, ფსონი დადო, შეიძლება მოიგო, შეიძლება არ მოიგო და მე დატოვა და გახვიდე და გაიარო. შრომელები ივანიშვილის ამ განცხადებას სიცრუეს უწოდებენ. ბიძინა ივანიშვილი სრულობს, რადგანაც ის შემთხვევით არ მოსულა პოლიტიკაში, მას ჰქონდა ძალიან მიზანი მიმართული განზრახვა იმისი, რომ ის ფულები, რომელი ფულებიც მანიშოვა რუსეთში, შეენახა პოლიტიკის სახურავის ქვეშ, რომელ პოლიტიკასაც ცდილობს განახორციელოს საქართველოში. აი ამას ემსახურება ყოველივე ის, რომ აი ეს ხალხი გამოდის და ცდილობს ბიძინა ივანიშვილი აქციოს ბიზნესმენიდან, ოლიგარქიდან, ბანდიტიდან პოლიტიკოსად. ოპონენტი გუგავა თუ ფიქრობს ივანიშვილი იტყუება, თანაგუნდელი ვიქტორ დოლიძე საკუთარი ლიდერის ნათქვამის საპირისპიროს ამტკიცებს. როგორ არის შემთხვევით, ბატონი ბიძინა პოლიტიკაში მოსული არის, თავისი ძალიან დიდი გულისტკივილი ოლიგარქი ბატონი ბიძინა არ არის. ოლიგარქის ცნება ეთყობა ხელისუფლება კარგად არიცის და მე შემიძლია განუმარტოვოთ. ოლიგარქი ქვია იმ ადამიანს, რომელიც ხელისუფლებასთან დაახლოებით კარტელულად, მონოპოლიურად იყენებს თავის ბიზნესს და აქვს დიდი ფული. ბატონი ბიძინა დღეს მე მგონი ამას არ აკეთებს. მილიარდები საქართველოს მოქმედი ხელისუფლების დახმარებით რომ არ დაუგროვებია ცხადია. სად დააგროვა ფაქტია და რუსეთის ხელისუფლებასთან იდეური სიახლოვე რეალობა და თურმე არა შემთხვევითი. როცა რუსეთის პრეზიდენტმა განაცხადა ეს ტენდენცია, რა რომ უდიდესი ტრაგედია იყო საბჭოთა კავშირის დაშლა და нужно было бороться за сохранение единства и целостности российского государства, которое просто большевики переименовали Россию, переименовали в СССР. რა კარგი იქნება, რომ აი რაღაცა ფორმით ეთახდეს, ზუსტად მაშინ გამოჩნდა ივანიშვილი. თუ გახსოვთ საბჭოთა კავშირის დროს, ყველა მოისოფოთა საქართველოში. აი მსგავსი უნდა შევქმნათ ჩვენ. ფსიქოლოგი დავით ამირეჯიბი განმარტავს, რომ შემთხვევითი შეიძლება თოფის გავარდნა იყოს და არა პოლიტიკაში მოსვლა. ირკვევა, რომ ფრაზა შემთხვევითობაზეც საბჭოთა მენტალობასთან ასოცირდება. შემთხვევით აღმოჩნდა ისე, რომ ამ პარტიის წარმომადგენლებმა მხარს უჭერეს სწორედ იმ ერთ გამონაკლის, ვინც ფაქტიოდ იბრძვის საქართველოს წინააღმდეგ. და მე ამან გამახსენა საბჭოთა სინამდვილეში ცნობილი ფილმი, რომელიც აგრეთვე მე ვფიქრობ, რომ არ არის შემთხვევითობა, რომ ასე იგი აი ეს ასოციაცია ზუსტად ამ ფილმის მოდის, რომ ბრილიანტის ხელი, ხო, ესე იგი შემთხვევით ფეხი დამიცდა და